როდესაც შემომთავაზეს ამ პროექტში მონაწილეობა, რა თქმა უნდა, ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ პირველ რიგში ძალიან სასიამოვნოა და საპასუხისმგებლო. ნუ სასიამოვნოა, იმიტომ რომ ურთიერთობა მექნება ძალიან ბევრ ნიჭიერ ბავშვთან, რომლებიც ესე მრავლად არიან დღეს საქართველოში და საპასუხისმგებლოა, იმიტომ რომ აი ამ ძალიან ბევრი ნიჭიერისგან უნდა ავარჩიო უნიჭიერესი. ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი გარდა იმისა, რომ ძალიან საპასუხისმგებლოა, ძალიან აზარტულია. და ერთი სული მაქვს, რომ დაიწყოს, იმიტომ რომ მგონია, რომ იქნება არაჩვეულებრივი შოუ, არაჩვეულებრივი სანახაობა და ძალიან მინდა, რომ დროზე შევხვდე ამ უნიჭიერეს ბავშვებს და მე ვპირდები, რომ აი ეს ნიჭიერება, რომელიც მან არ იცის კიდევ, რომ რა შესაძლებლობები აქვს, აი იმას აუცილებლად გავხსნი და გავაღვივებ და დავანახებ, რომ კიდე უფრო მაგარი და უფრო ნიჭიერია და უფრო მეტი შეუძლია. ნამდვილად არ მეშინია, პირიქით ბიჭებს ვაფრთხილებ, რომ მე მოვდივარ.